საბჭოთა პლაკატებისა და აფიშების ძველი და ახალი ისტორია. ეროვნულმა ბიბლიოთეკამ საქართველოში ნაბეჭდი და ელექტრონული გამომცემლობის საარქივო ფონდში დაცული 75,000-ზე მეტი პლაკატისა და აფიშის ციფრული ვერსიების შექმნის პროცესი დაიწყო. საცავი 19 საუკუნის 90-იანი წლებიდან დღემდე შექმნილ კოლექციას ინახავს. გამხატრულებული საბჭოთა პროპაგანდა ელენე კავსაძის რეპორტაჟი. აი ესენი არის საახალწლო პლაკატები, სხვადასხვა წლების არის, როგორ ხდებოდნენ საბჭოთა კავშირის პერიოდში ახალწელს, როგორ ეხმიანებოდნენ. ჯერჯერობით უცნობია, რომელ ქუჩაზე ან რომელი კედლიდან ულოცავდნენ მოსახლეობას ახალწელს. არც ის, თუ როგორ მოქმედებდა მოთხოვნა უხვი მოსავლის მოყვანაზე. თუმცა ერთი რაც დღეს თბილისში ზუსტად იციან, იცაა, რომ საბჭოთა საქართველოში ტროტუარზე სიარულსაც თავისი ინსტრუქცია ჰქონდა. იმ პერიოდის პლაკატი, რომ გამოდიოდა ქართულად, ხომ იბეჭდებოდა აბსოლუტურად იდენტური პლაკატი, იბეჭდებოდა რუსულად. ანუ აი ასეთი პლაკატები გვხვდება. ასე ინსტრუქციების, რეკლამების თუ დღესასწაულების მიხედვით მონაცხლებს ნაბეჭდი მესიჯები. საარჩევნო პლაკატებზე კი 41-ისა თუ 5-იანისგან განსხვავებით ავირჩიოთ ან შეერთდით. ტიპური საბჭოთა კავშირია. პლაკატებიდან და აფიშებიდან ძველი საქართველოს უახლესი ისტორია იყურება. ხან სახალისო, ხანაც პოლიტიკურად დატვირთული. აუცილებლად სიმბოლოებითა და სახასიათო პორტრეტებით გაფორმებული. მხატვრული და საბჭოთა საქართველო დღეს უკვე ვირტუალურ სივრცეშიც იძებნება. მათი პლაკატურობა კი 21 საუკუნე შევდიანიცა და მხიარულიც. შეიძლება ფიგნის იწვას, მაგრამ მაინც ისეთი არის, რა თემატური პლაკატი არის. ეს არის ომის პირველი წელი, 1941 წელი და შესაბამისად თქვა სკოლაში ბავშვებს ერთმანეთთან თქვა რაღაც ციფრების მიმატებას ასწავლიდნენ საბრძოლო თვითმფრინავებით რაც ხადია. ეროვნული ბიბლიოთეკა ძველი საქართველოს ვიზუალური ისტორიის აღდგენას მხოლოდ პლაკატებით არაპირებს. პლაკატებთან ერთად პროექტის ავტორები ციფრული ფოტომატიანის შექმნას, ეტიკეტებისა და მარკების მოძიება დიგიტალიზაციით გეგმავენ. მანამდე კი უკვე დაწყებულ პროცესს და მასალებს მოკლე ანოტაციას მოაყოლებენ. თუ კი რაღაც განსაკუთრებული ისტორია აქვს უნებრივი ამასაც დაურთავთ, მაგრამ დიდწილად არის აღწერილობაში მოცემული თუ რას გულისხმობდა ეს, რა ხასიათის იყო, რა პერიოდში იყო გამოქვეყნებული და საერთოდ რა კონტექსტში იყო ზოგადად მოწოდებული. სანამ ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომლები ქვეყნის ისტორიის ვიზუალურად აღქმას მოსახლეობაში შეთავაზებენ საარჩევნო ფონდის შენობის გამო შესაძლოა ყველაზე ძველი 1893 წლის აფიშაც განადგურდეს და მასთან ერთად ყველაფერი რაც აქამდე შენობაში ქვეყნის ისტორიას ინახავდა. ეროვნული ბიბლიოთეკა საბჭოთა საქართველოს საკუთარი სახსრებით აციფრულებს, თუმცა შენობის დანგრევის და არქივის განადგურებისგან დაცვის სახელმწიფოს განელოდება.